მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ ჯანდაცვის სპეციალისტებს ფტორის პრეპარატების გამოყენების შესახებ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მარეგულირებელი ორგანოს FDA-ის, ანუ საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაციის 2025 წლის 31 ოქტომბრის დადგენილებით პერორალური გზით ფტორის შემცველი პროდუქტების, კონკრეტულად კი აბების და წვეთების მიღება არ არის რეკომენდებული 3 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის, ან კარიესის დაბალი და საშუალო რისკის მქონე ნებისმიერი სხვა ასაკის ბავშვებისთვის. არსებობს ეპიდემიოლოგიური კვლევები, რომელიც მიუთითებს ფტორის შესაძლო კავშირზე კოგნიტური ფუნქციის დაქვეითებასთან, ანუ საუბარია დაბალ IQ მაჩვენებელთან, აგრეთვე ფარისებრი ჯირკვლის შეცვლილ ფუნქციასთან და წონის მატებასთან. კვლევებით ასევე ნაჩვენებია, რომ ფტორი შესაძლოა იწვევდეს ნაწლავური მიკრობიომის ცვლილებას. ეს კი განსაკუთრებით საყურადღებოა, რადგან ადრეულ ასაკში ნაწლავის მიკრობიომი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ორგანიზმის იმუნური და მეტაბოლური სისტემების ჩამოყალიბებაში. სარძევე კბილებისთვის ფტორის პერორალურად მიღების სარგებლიანობის შესახებ მტკიცებულებები შეზღუდულია. ამასთან, ამ გზით ფტორის ჭარბი მიღება ასოცირდება კბილის ფლიოროზის განვითარების რისკის დასთან. უმეტესად მსუბუქი ან ძალიან მსუბუქი ფორმით. ფლიოროზი შეიძლება გამოიხატოს კბილის ფერის შეცვლით და ლაქების გაჩენით ბავშვებში, რომლებიც ფტორის ჭარბი რაოდენობით იღებენ. ფლიოროზის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ფტორის კუმულაციური დოზა კბილის მინანქრის ჩამოყალიბების პერიოდში. შესაბამისად, რეკომენდაციები მიზნად ისახავს ადრეულ ასაკში აბების და წვეთების სახით ფტორის მიღების შეზღუდვას. განსაკუთრებით 2 წლის ასაკის ბავშვებში, რადგან ამ პერიოდში ყალიბდება მუდმივი საჭრელი კბილები და მოლარები. მიუხედავად იმისა, რომ შინაგანი მოხმარების ფტორის შემცველი პროდუქტები 1940-იანი წლებიდან გამოიყენება, FDA-ის არ შეუმოწმებია და არ დაუდასტურებია მათი უსაფრთხოება, ეფექტიანობა და ხარისხი. დღეს გამოქვეყნებულ მეცნიერულ შეფასებებზე დაყრდნობით კი FDA მოგვიწოდებს არ გამოვიყენოთ ისინი 3 წლამდე ასაკის ბავშვებში. გამომდინარე იქიდან, რომ ფტორი ანადგურებს კლავს კბილის ზედაპირზე არსებულ ბაქტერიებს, ის ამავე პრინციპით მოქმედებს ნაწლავურ მიკრობიომზე, რამაც შესაძლოა ჯანმრთელობის უფრო მძიმე შედეგებამდე მივიყვანოს. მიუხედავად გავრცელებული აზრისა, რომ ფტორი მოზარდებში ამცირებს კარიესის განვითარების რისკს, კოხრეინის სისტემური მიმოხილვის თანახმად შინაგანი მოხმარების ფტორი არ ამცირებს კარიესის განვითარების რისკს კბილების ჩამოყალიბების პერიოდში. აქვე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ დღესდღეობით ფტორის პერორალური გამოყენებისთვის ბაზარზე არსებობს ფტორის შემცველი საღიჭი აბები და წვეთები და მათში აქტიური ფტორის შემცველობა 0,25 მგ-ში ადგილს. პირველ რიგში ოჯახის წევრებს უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ჯანსაღი კბილების შენარჩუნებისთვის ძირითადი პრიორიტეტი არის პირისყრის ჰიგიენის დაცვა და კბებითი რეჟიმის რეგულირება. ეფექტიანია ფტორის შემცველი კბილის პასტების ყოველდღიური გამოყენება პირველი კბილის ამოჭრისთანავე და ჩვენების მიხედვით და აუცილებლობის შემთხვევაში ფტორის შემცველი პროფესიული ლაქის აპლიკაცია კბილზე სტომატოლოგიურ კაბინეტში.